მეგობრებო, მოგესალმებით. დიდება უფალს. ინებოს. ინებოს. ღმერთმა. ჩვენი გამოსწორება. ძალიან დამძიმებულები ვართ ცოდვით. ძალიან მიგვატოვეთ უფალი. და მიგვატოვა უფალმა ამიტომ ჩვენ. მხოლოდ ლოცვა. თუ გაგვაერთიანებს, გაიგეთ კაცებო. ლოცვა, მარხვა თუ გაგვაერთიანებს, სხვა გზა არ არსებობს. სხვა გზა არ არსებობს. სხვა გზით ვერ გადავრჩებით. ჩვენს უკან ჩვენი შვილებია, შეგვეწიოს უფალი. მამა, ძე, სულიწმინდა, მარტო ლოცვა გაგვაერთიანებს. ერთი მეორესთან რო შევიკრათ და გადავარჩინოთ ჩვენი საქართველო, ჩვენი შვილები, ჩვენი ბავშვები, ჩვენი მომავალი. დიდება უფალს. დიდება უფალს და მადლობა უფალს. კაცებო, ქეიფის რო არა გვაქვს. ქეიფის რო არა გვაქვს, კაცებო. განა მე არ ვიცი ქეიფი რა არის. განა მე არ მიქეიფია. დღეს აღარ არის მაგის დრო. დღეს ურჯულო კანონები შვილებს გვპარავს. ეშმაკი შემოსულია ჩვენ ქვეყანაში თავისი მზაგვრული გეგმებით. ღმერთი რომ მოგვპაროს, უფალი წაგვიხთინოს, ეშმაკად გვიქციოს სიყვარული. ცნებების მაგივე ვარ ცოდვა და გვალვა რომ მრავლდებოდეს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ საქართველოში. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს. ნინო დაო მადლობა. მადლობა ღმერთო ჩვენით, ჩვენი სახელით რომ ალამაზებ შენ სამყაროს, შენ მშვენიერ გარემოს უფალო მადლობა. მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს შენსას მადლობა, გარდამავალი ნათებით, დაკლებით, მატებით დროში მადლობა შენ. მადლობა ქარო, გაიყოლე ჩვენი დარდი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ. არჩევ კარგს, ავს ნაწილაკებად, წმენდ ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას. გრიგალად ხარ ამისთვის მადლობა. მადლობა ცეცხლო ფერისთვის, თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. წყალო მადლობა. მადლობა დედა მიწაო, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო, თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა მიწაო. მადლობა მზეო, მადლობა ქარო, მთვარე ხარ, მადლობა წყალო, მადლობა ნინო, მადლობა დიდება უფალს. ხალხო, ლოცვებს თუ არ შეუდექით, კაცებო, კაპიკია ჩვენი ფასი. არავინ არ შეიწყნარებს ჩვენ შვილებს. დღეს ეშმაკია მოდებული ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ღმერთი დავივიწყეთ ღრიან ცელში, დროსტარებაში, ფუჭ სიტყვებში გაგვყავს დრო. კაც ვერ ნახავ. ლოცვას რო აღავლენდეს უფალთან. შევღაღადოთ უფალს. პატიება ვთხოვთ. ჩვენი შვილების გამო, ჩვენი მომავლის გამო. ღმერთო გვიშველე და გვაპატიე. გვაპატიე ჩვენი შეწოდებანი. ჩვენი მამების. ჩვენ გვქონდა სახელმწიფო, საერთო იყო ყველაფერი. ერთად ვიყავით, ერთად, ჭირში, ლხინში. არ მოინდომენ ჩვენმა მამებმა მიგვატოვებიეს უფალი და ჩვენ მისი შვილთა შვილები დღეს ვიმკით ამ უბედურებას, რომელიც დაპატრონებულია დედამიწაზე და კერძოდ ჩვენ საქართველოზე და ჩვენ ქუთაისზე. აღვერახსნილობა, უზნეობა, ჩათლახობა, უნამუსობა, ყველაფერი ყვავის ჩვენ ქვეყანაში. რატო? იმიტომ რომ კაცებმა ღმერთი დაივიწყენ, მარხვა დაივიწყენ, წვერს არ ატარებენ. ღრიანცელში დროს ტარებაში გაყავთ დრო. არ ატარებთ შვილების უზნეობა, დადუმებულები არიან, გაჩუმებულები არიან, სამართალზე ხმას არ იღებენ. არა და დუმილით ქრისტე იყიდება სამწუხაროდ და ამ დუმილში არიან და ყიდიან ქრისტეს. ვთქვათ პირველი ფსალმუნი. აი რაზე მეტყველებს. პირველი ლოცვა. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდას რახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა. ყველაფერს ამ სამივეს აკეთებს ჩვენი საქართველო. საჯდომელზე ზიან ჩვენი მესვეურები ცოდვის. გზაზე, ცოდვილ გზაზე ვადგავართ, ვის ვცემთ თაყვანს ეშმაკს. და ჩვენი ნეტარება არ გამოიხატება იმაში, თუ ზრახვასა უღრმთოთასა დავადგებით და ზუსტად მაგ გზას ვადგავართ დღეს ჩვენი მამები, ჩვენი მესვეურები. ნეტარ არც კაცი ფსალმუნი პირველი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. ყველაფერ ამ სამივე ცოდვას ვაკეთებთ ჩვენ, გვაპატიე ღმერთო. მარხვის დრო გვაქვს კაცებო. შეხედეთ ჩვენი დედები, ჩვენი ქალები რა დღეში არიან. ჩვენი ლაჩრობის გამო არიან ასე, არ იციან რა გააკეთონ. თვითონ ხდებიან კაცებივით, ხო უყურებ, შარვლებით დადიან, ნაკოლკები უკეთიათ, მალე შეგვყრიან საქათმეში ყველას და ღირსებიც ვიქნებით კიდე. ხმას თუ არა მოვიღებთ უფლის მიმართ და ღაღადს თუ არ ვთხოვთ უფალს პატიებას და კაცობას თუ არ გავიხსენებთ. უფრო უბედურ დღეში ვიქნებით კიდევაც. არამედ სჯულსა უფლისასა გვატარე ღმერთო და შენი ნება იყვეს მარად ჟამს. და იყო და ვიყოთ ჩვენ ვითარცა ხე მართალნი დანერგული თანა წარსადინელსა წყალთასა, რომელვან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისა ყავს წარემართოს მას. ამინ. არამედ უღრმთონი არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წარწმდეს ღმერთო, წარწმინდე ყველაფერი უზნეობა, რაც ჩვენ მიწას არის მოხვეული, ჩვენი მამების დუმილის გამო. გვაპატიე უფალო. ვთქვათ ეხლა ფსალმუნი მესამე. კაცებო, ლოცვის დრო გვაქვს და მარხვის დრო. ხო უყურებთ, ჩვენი ქალები რა დღეში არიან. კაცებს რო ვეღარ ხედავენ, თვითონ ხდებიან კაცებივით. ცოდვები არიან. ნაკოლკები უკეთიათ, ბიჭო, რა გაქეიფებთ? რა გაქეიფებთ რა? არაბები და პაკისტანელები მოვლენ ჩვენ ოჯახებში მალე, ხმას თუ არა მოვიღებთ. გაიგეთ ეგ. ფსალმუნი მესამე, ფული არ შველის არაბს. ჩვენზე მეტი ფული აქვთ მაგენს. ფსალმუნი მესამე. უფალო, ნუ გაამრავლებ მაჭირვებელსა ჩვენსა და მრავალნი არა აღაყენო ჩვენზე. მრავალმა არ თქვან სულსა ჩვენსა, დაივიწყეს ღმერთი მისი, არა თქმევიო უფალო. ხოლო შენ ღმერთო იყავი ჩვენ და მწე, დიდება შენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავთ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღვზე რამე თუ უფალი მწე არს. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ, აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ, კბილნი ცოდვილთანი შეჰმუსრენ უფალო. უფლისაი არს. ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი ღმერთო, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამია. ხალხო, ჩვენ თუ არ გავერთიანდებით, ჩვენი მშრომელები, ჩვენი მუშა ხალხი კიდე გააგრძელებენ არაბებისთვის, პაკისტანელებისთვის, უცხოტომელებისთვის ქვეყნის სახლების შენებას. გაიგეთ? თუ არ შევიკრიბეთ, თუ არ უთხარით, რომ გაჩერდით, ფულის გულით არ ღირს. უცხოტომელის შემოყვანა ქვეყანაში ფულის გულისა, იმიტომ რომ გვაჯობებენ ისინი თავისი მზაკვრობით. ისინი ქრისტიანები და მართლმადიდებლები არ არიან და რიცხვით გვაჯობებენ. რიცხვით გვაჯობებენ. აღარ იქნება საქართველო. თუმცა ჩვენზე არის ჩვენი კაცობა. როგორ შეგვრჩება კაცობა და მეობა ჩვენზე ყველაფერი. მარხვის დროა. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა შენითა გვამხილებ. ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ. გამგვკურნე უფალო, რამე თუ შეგვიძრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც ღმერთო იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი დავალდოთ, განრისხდა გულის წყრომითა თვალი ჩვენი განვკფთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთან. განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, ცხვენოდენ და შეწრწუნდნენ ყოველნი მტერნი ჩვენნი, მართლ უკუნ იქცეთ და რცხვენოდენ ფრიად და მსთუად. ყველაფერი მტერი ბოროტისეული აცილე ჩვენ ქვეყანას უფალო, დიდება შენ სახელს ღმერთო. ვთქვათ ფსალმუნი მეთორმეტე. ღმერთო, ვიდრემდის დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან გვაპატიე ღმერთო. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესემინ ჩვენი ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ სიკვდით. ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ უფალო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა გიგალობდეს შენ უფალო. კეთილი ვსყოფელო ჩვენო და ვაქებდეთ სახელსა შენსა ღმერთო დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადისა მრავალჟამია. ღვთისმშობელო მარიამ, შენ გაწმინდე ჩვენი დამძიმებული კაცების სულები.. ქეიფიდან, დროსტარებიდან, მაიმუნობიდან, დუმილით, რო ვყიდით ქრისტეს, ღვთისმშობელო მარიამ მოგვეხმარე. ფსალმუნი მეთოთხმეტე. უფალო ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა? ან ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, მხოლოდ მართალნი უფალო, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს. ამინ. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად შამს. ყველა მართალს დიდება უფალო. ვთქვათ, ლოცვა დავითისი ფსალმუნი მეთექვსმეტე. ისმინე ღმერთო, სიმართლისა ჩვენისაი მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი ჩვენი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩვენი, განიხილე ღამე ღმერთო, გამოგვაპკურვე უფალო და არ იპოვო ჩვენთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა ჩვენ დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაითა არა შეგვიბრკუმენ სლვანი ჩვენნი. აი, გაიყიდა ჩვენი ქვეყანა. ბოლო ჯართი გადის. ჩვენი კაცები დადუმებულები ვართ. მეტის ღირსები ვართ. ღაღად ვყავთ უფალო, რამე თუ ისმინე ჩვენი ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავრთა შენთა ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა. დაგვიცევ უფალო, ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე, პირისაგან უღრთოთაისა, რომელი გვაჭირვებდეს. მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი შეიყენეს, პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს ჩვენ და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათნი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს, ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე უფალო უსწრვე მათ და დააპკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უღრთოთაგან მახვილითა შენითა. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა და გამძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისა. ღმერთო, მართალ გზაზე გვატარე. ყველა კაცები, სიმართლე იყოს ჩვენ შორის, მეგობრობა, ძმაკაცობა, ადამიანობა და სხვა მეტი არაფერი უფალო. შენი მცნებები. ჩვენთვის დედაც იყო ეს და მამაც უფალო. ვთქვათ 22 ფსალმუნი. უფალი არს ვწყემსი ჩვენი და ჩვენ არაფერი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა, სახელისა შენისა, ვიდოდით ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ უფალო ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის გვცეს. განმზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო თანამავალი იყავ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრება ჩვენთა სახლსა ღმრთისასა განგზობასა დღითასა. უფალო გვაპატიე. გვაპატიე ყველაფერი ჩვენი შეცოდებანი მიგატოვეთ. ჩვენ თუმცა არა, ჩვენ ბავშვები ვიყავით, საერთოს რო გვპარავდნენ, ვირთხები, არ გვესმოდა მაგდენი და საბოლოოდ წაალეკეს ქვეყანა, ჩაგვაბარეს ეშმაკს. ყველაფერი ხალხის იყო, საერთო იყო, ქარხნები, ზავოდები, ადამიანების ყველასი. მერე წასცდა სული ჩვენ მამებს და აიწყენ საერთო საქმეებში ბინძური ხელების ჩაყოფა და წაახდინეს ქვეყანა, მიგვაბარეს ეშმაკს, ფულს. მე კი არიან ფულში გაყიდულები დღეს ჩვენი მესვეურები. ფულში ხრჩობიან, ვის აგროვებენ. ჩლიჩმა რო შეუჭამოთ და ქურდებმა რო მოპარონ. აი ამისთან უბედურ დღეში ვართ. და ჩვენი დედები სანაგვეებთან საჭმელს ეძებენ და ჩვენი მეცნიერი მამები ყველაფერი სინდისიერი წაახდინეს. ყველაფერი. ვთქვათ, მოდი 50 ფსალმუნი. ეს ყველა კაცმა უნდა იცოდეს. ყველა კაცმა. გვიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩვენი, უფრო ის განბანე უსჯულოებისა ჩვენისა ცოდვათა ჩვენთაგან, განვწმინდე ჩვენ, რამე თუ უსჯულოებაი ჩვენი უწყი და ცოდვაი ჩვენი წინაშე ჩვენსა არს მარადის, შენ მხოლოსა შეგცოდეთ და ბოროტი შენ წინაშე ვყავთ, რაითა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლო ჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა დედამან ჩემან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამოგვიცხადენ, გვასხურო უფალო უსუფითა და განგვწმინდე, განვბანო ჩვენ და უფრო ის თოვლისა განვსპეტაკნეთ. გვასმინე გალობაი და სიხარული და იხარებდე ძვალნი დამდაბლებულნი, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩვენთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ახოცენ. გული წმინდაი დააბადე ჩვენთანა ღმერთო და სული წრფელი განგვიახლე გულსა ჩვენსა. ნუ განგვაგდებ პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიიღებ ჩვენგან. მოგვეც სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დაგვამტკიცე. გვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღრთონი შენდა მოიქცნენ. გვიხსენ სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩვენისაო. იხარებდეს ენაი სიმართლისა შენსა, უფალო ბაგენი ჩვენი.. ახუნე და პირი ჩვენი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკუე თუმსა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგნთეს. მსხვერპლი ღვთისა არ სული შემუსრვილი, გული შემუსრვილი და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენი აი ასანი. მაშინ გთნთეს მსხვერპლი სიმართლისაი შესაწირავი და ყოვლად სასწა ველი, მაშინ შეწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება უფალო, შენ მართალ სულს, შენ მართალ გულს გადმოაფინე ჩვენზე შენი სიკეთე, შენი სიმართლე, აგვიხილე გონება, ამოგვაღებიე პირი სიმართლეზე უფალო. გაყიდულები ვართ დუმილით, ქრისტეს ვყიდით დუმილით, მოგვეხმარე შვილების გამო უფალო. ჩვენი შვილების გამო გადაგვარჩინე ღმერთო, აგვიხილე გონება. ვთქვათ გოდება. ფსალმუნი 51 არის, რომელიც ეხება ყველა ჩვენ ფულიანებს, მესვეურებს, ვისაც ფული უყენიათ ღმერთს ეწინ. კი ვართ მასე დღეში. ჩვენ პარლამენტში 90%, მეტი თუ არა ფუფუნებაში ძვრებათ სული, რბებიან ჩირქში, ჩლიჩში, საწყლები. მაგრამ ჩვენ თუ არ გავერთიანდით, ჩვენ თუ არ დავუდექით ერთმანეთს გვერდში, ხო? ჩვენ შვილებს მაგენი ვერ გადაარჩენენ. საკუთარ შვილებს ვერ არჩენენ მაგენი, იმიტომ რომ ფულია მათი ღმერთი. ასეთ უბედურ დღეში ვართ. ვთქვათ ფსალმუნი 51. გოდება. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე. რადმე იქადინ უკეთურებითა ყველაფერ უსჯულოებას არ გადმოსცემს მათი პირები პარლამენტიდან, ქუჩებიდან, მერიებიდან, საუფროსოებიდან. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე, სიცრუესას ზრახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვათ თქვენ ღმერთმან სრულიად. ეს არის თქვენი ბოლო. დაგამხვათ თქვენ ღმერთმან სრულიად. აგფხურათ და განგხადოთ თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაით. ეს ფსალმუნების სიწმინდეა. თქვენ გეხებათ ეს, ვინც ღმერთი მიატოვეთ. და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან. უბედურება იმატებს სამწუხაროდ კაცებო. ღმერთმა გაგვაერთიანოს და მარხვის დროა. ქალების საამებლას წვერს ნუ იკვეცავთ. გაიგეთ, ქალების საამებელი მაიმუნობაა მაგი. მარხვის დრო გვაქვს კაცებო. აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა ეგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდნენ იგინი ამაოებითა თვისითა. ამაოებაა თქვენი ფულები, მთავრობა, მერია, ქვეყნის მესვეურებო, მეპატრონეებო ფულების, ამაოებაა თქვენი სიმდიდრე. ჩვენ კი ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი. სახლსა ღმრთისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა, უფლისა მარად ჟამს. გაღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სილსა. სულსა აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. დიდება უფალო შენ სახელი. მოდით მეგობრებო, ერთ ორ ფსალმუნს ვიტყვი სადიდებლად, იმიტომ რომ ბევრი დრო არა მაქვს. ცოტა საქმეებში ვარ. საქმეებში რა? მადლობა უფალს. ცნება პირველი. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვენ შენდა ღმერთი უსხონი ჩემსა გარეშე. არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი. რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვან ისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი ღმრთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი, ექვსი დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუითა. არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქმიდეს. ნევსის კუნძიც კი. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვას. კიდირხან ქვეყანისაც შენ და ღაღად ყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიძღოდე და იყავ ჩვენ და სასო გოდო მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა, დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარადჟამ, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისა, დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისი მიდღემდე ნათესავითი ნათესავად, დაადგრების მარადჟამ წინაშე ღმრთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისა მარადჟამ და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. მეგობრებო, დიდება უფალს დროებით დაგემშვიდობებით. შეგვეწიოს უფალი მამაძე და სულიწმინდა მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დროებით.